Studiaši Vartsura, Gerčija Paridzestan, ertat mugesalmebit da pirvolrigshi didi matloba gadatsemashi stumrobistvis da kho unda davitsqot mtavari temit rats gamoixateba imashi rom ki sakartvelos surs kandidatis statusi, magram sakartvelos khelisuflebis intereshi es ar aris. Dai batono zurat khshirad ismis musazreba rom khalkhi imsakhurebs da amito mivtset kandidatis statusi da matchoris partnerobits amboben mudmevad mijinaven sakartvelos khelisuflebas da kartvel khalks, magram ai ramdenad relevanturia amis tkma rogor sheizleba ხალხი ერთს იმსახურებდეს და მთავრობა მეორეს და ამის მიუხედავად მაინც მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. თქვენი მოლოდინი როგორია? მე ამჯერა მე საკმაოდ პესიმისტურად ვარ განწყობილი. მიუხედავად იმისა რომ ესმის რომ არსებობს გარკვეული მოსაზრებები რომ გეოპოლიტიკური რაღაც რეალობიდან გამომდინარე შეიძლება მაინც მიიღონ გადაწყვეტება, თუმცა ჩემს მაგის ალბათობა არის ძალიან დაბალი და მათ შორის ყოველი ვიზიტის შემდეგ განწყობა სასასუხურე ბრიუსელში და სტრასბურგში უფრო უარყოფითისკენ მიდის ვიდრე დადებითისკენ. Biscuit Savida, Alga Igoroca, Martis, Ambebi Mohtag, Mașin, Rogorčan, Simatmai, Pikres Roy, Hlatușez, Drohap, Maukan, Dahevina, și s-a zdebelit, Ragaca, Eshalhi, Consmoi, Gozda, Ragaca, Stormet, Pukteši, Asulos, Ragaca, Nabidževi, Gadadgas, Antidasauli, Campania, Šetskuitos, Ukraina, Stami, Martiba, și Stoli, poziția de aici, Zakasagi, poziția de aici, Šemdek, Funcția Mere, Daina, Hesokola, Peri, Sapis, Problem, Martiba, Savida, da, Saba Misat, Maranel Molodin, Brusel, și Stasburg, și Hlena, Sitaka, și Bitoi, Seni, Tormet, Pukteši, Asulben, Ubot, Arasilos, Čašan, noiembrie, octombrie, tu când ești în Europa, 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 ești Vidre, Čečne Tisnaeri, Ragaz Rusez Gubernia, Magdoneze, Mainze, pro-europele biarian, to sa este gamul Ireneben, tu ar opiti Hrmac Hadi, Igiu, campanie zgaca, Ireneben, Ragaz Taitres, Pirul Adroca, Itko, Uariro, Uari, Mito, Chiar Gui, Tresso, Čuen, Ragaz Reforme, Biar Gavota, Retara Medimitoro, Čuen, Iom Šiča, treba om dodata, Čuen, Iom Šiča, Čavet, Padam Obidzinam, Ragaz Rumes, Didi Patrioti, Arča, Toko, Rana Om Ši, Miuhe, Otim, Isaro, Vet, Premier, Ragaz Inezda, Nahate, Biar Gamota, Nezda, Ragaz Atas, Bodos, Movisant, Mara, Uriu, Šem, Tkoš, Uriu, campanie, Gamza, Debuliak, Magada, Uriu, campanie, Sus, Zadarie. Am tot magaz ara carcerit mișorul, mișorul bag, imasro, esenieren, ca să șeve, ginda, ese ginda, ise, magaz tam mișorul bag, ginda, da de bitiros, ginda, orco bitiros, uriușem, tu ca să șeve are. Gita, am mimartul, avem ce învisa obrept, au cele blad peursat, cu un sat head-up, ca am ajuns pe formulă, se mi-a omlomit, se că trebuie cu actualuria, mi-a omlomit, se ide, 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 mi-a omlomit, se Aramia, șemdgom rusului canoni, mizan mimartulat, roisim monacueci, da inițiere sa canon de blorganoșe, septembrie stueșiro de sa cuen, șuale dușe pase pasuelo de bit, ikneba idevertim nișunelovani nahmi, imheli suplebiscan, romelice, egreț odebuli, tetri purslebis sacmis avtoria. Miaru septembrie și ikneba șuale dușe pase bar, ad sustat fizic neba, octombrie și țari robit și pase bar, romi sa puză de șemdgurile de câmbe și sa canțe potem etaurebi, mi-i remenga dat o teba statul, stanimate baș. Tu sau
ხა გულისხმობს იმას, რომ მანამდე გააფუჭებენ თუ არა ესენი რამეს. კიდე უფრო მეტად, ანუ ხომ არ აქვთ კიდე უფრო დიდი გეგმა, როდესაც ჩვენ მოვლენათა ქრონოლოგიას რომ გავყვეთ. კი, რა თქმა უნდა, მაგაზე პასუხი არის. კი, ოღონდ ამას აჭირდება და ლოდინი ოქტომბრამდე ან სექტემბრამდე, ანუ ყოველ დღიურად აკეთებენ, ხო, რუსული კანონის ინიცირება რა იყო? გაფუჭება არისო, გაფუჭება იყო ხოცხადია. მანამდე რუსიძეს და ვიღაცების ჩაბეტონება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, როცა 12 რეკომენდაციაში და მანამდე მიშელის დოკუმენტში ეწერა, რომ პინიკით რაღაც რეფორმა გატარებულიყო, ეგ არისო. როცა მთელი დასავლეთი ჩვენი პარტნიორები, ვისაც აქ მართლმსაჯულების ბედნიერ აღელვებს, ისე როგორც მთელი სამოქალაქო სექტორი ელოდა საქართველოში, რომ ხუთი არამოსამართლე წევრის არჩევით იქნება რაღაცანაირად გადაეტეხა სიტუაცია იუსტიციის საბჭოში, კლანის ხელში აღარ ყოფილიყო, მაგის საწინააღმდეგოდ გაიყვანეს მაინც თავისი მათ შორის ოპოზიციის დახმარებით და საუბედუროდ თუ რა ვიცი როგორც არის, ეგრე ანუ მაგის შემდეგ ეხლა იმაზე ქუჩაში რო დგახარ და ცარიელ ფულს რო გიჭერენ, ეგ რა არის? ანუ იმათი გადმოსახედან, ევროპის გადმოსახედან ეგ როგორ ჩანს, რომ კარგი მმართველობით მივდივარ? ა მე მის თქვა მინდა, რომ ესენი მაგას ყოველდღე აკეთებენ. კანონის გარეშე აკავებენ იმ ადამიანებს, რომლებისთვისაც იღებდნენ რუსულ კანონს, აი კონკრეტულ მაგალითებზე რო დავიდეთ და ზოგ საერთოდ არეჭია ფურცელი ხელში, ხო უბრალოდ იდგნენ. მაგის პარალელ ხომ მთელი ეს ანტიდასავლი კამპანია ხო მიდის გაჩაღებულია ხო? ა მე მის თქვა მინდა, რომ არაფერი არ უნდა ველოდოთ რაღაც სექტემბერს და ოქტომბერს, ესენი აკეთებენ მაგას ყოველდღურად, ანუ ყოველდღურად ძირს უთხრიან ჩვენს შანსებს, რომ მივიღოთ სტატუსს და ზოგადად წავიდეთ ევროპისკენ და ნატოსკენ. და ცხადია, იმიტომ იმამის იმიტომ აკეთებენ, რომ რუსები არიან. კი, მე ზუსტად ამას გულისხმობდი, ანუ ეს პროცესია, რომელიც დაიწყო ოცნებამ და ძალიან ნაბიჯ-ნაბიჯ გააზრებულად მიდიან და კიდევაც გეგმა ფინალი ისევ შორსაა. ანუ ჩვენ შეიძლება ავხსნათ რაღაც რატო არ აკეთებენ რეფორმებს მართლმსაჯულების სისტემაში, იმიტომ რომ სასამართლო თუ გაუშვეს ხელიდან დაკარგავენ ძალაუფლებას. რატო არ წევენ საარჩევნო ბარიერს, იმიტომ რომ საარჩევნო სისტემა თუ შეიცვალა დაკარგავენ ძალაუფლებას. რაღაცები შეიძლება ესე ახსნა ხო, მაგრამ ვერაფერ ვერ ახსნი, ვერაფერ ვერ ახსნი. რატო არის გაჩაღებული ანტიდასავლური კამპანია? უკვე ორი წელია. რატო აგინებენ დასავლეს? რატო ლანძღავენ ევროპარლამენტარებს? რატო მოვიძულეთ ყველა მეგობარი ქვეყანა? აღარ დაგვჭა არც ერთი ლობისტი ამ რაღაცებს არ ხსნის, უბრალოდ ძალაუფლებაში ყოფნის და ხელისუფლებაში ყოფნის სურვილი და ძალაუფლების შენარჩუნების სურვილი. შეიძლება სხვა რაღაცებით ახსნა, მაგრამ ისო ესენი არის რუსები ჩანს მაქედან. ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რასაც არ გააკეთებდი ძალაუფლების შენარჩუნება თუ გინდა ამ ქვეყანაში, რა უნდა მაქსიმალურად ესადრო ჩანდე პროევროპელი პირიქით, ევროპელი მეგობრები უნდა ყავდეს. ოკეი, შეიძლება რაღაცა რეფორმები არ გაატარო, იმაიმუნო, რაღაცას ვიღაცამ რაღაცაზე თვალი დაგიხუჭოს, ითვალთმაქცო, ივირეშმაკო, რაღაცები აკეთო, ოკეი და ეს შენარჩუნო, მაგრამ არაფერი არ ხსნის იმას, რომ ჩვენ მეგობარი ქვეყანა აღარ დაგვჭა დასავლეთში, აღარ დაგვჭა მართლა და მას პირდაპირ გვეუბნებიან, აღარ აქვს ლობისტი ქვეყნები, როგორც ყავდა, არ არსებობს ქვეყანა, რომელიც საქართველოს ინტერესებს ეხა დაიცავს და იქ იყვირებს, რომ აი უკრაინასთან მოლდოვასთან ერთად საქართველოს უნდა იყოს. ეგეთ ქვეყნები აღარ არიან, ეგეთ პოლიტიკოსებიც აღარ არიან. ამათ დარჩათ მარტო ისეთ სულელი ირლანდიელის რო არის, როგორც რუსებს ჯიბეში ყავთ, ჩი ჩამოიყვანეს, ხოც გაწეწილი რო არის. ეგეთ ხალხი დარჩათ, ანუ იქაც რო ბრიუსელში და იმას სტრასბურგში, ევროპარლამენტში თუ მათ როლაპარაკები, დერეფანში რო ხედავენ, თითით განახებენ, რომ აი ეს ნახეო და ანუ ეგეთი ხალხი დარჩათ. მაგას ვერ ახსნი. ანუ რატო უნდა გააკეთო, რატო უნდა მიიყვანო ქვეყანა ეგეთ მდგომარეობამდე, რომ მეგობარი ქვეყანა აღარ ყავდეს დასავლეთში, თუ მართლა რუსი არ ახარ? რა შეშე ხო ძალაუფლების შენარჩუნება? სასამართლო გავიგე, კაი, არჩევნები გავიგე, კაი, ყველა ინსტიტუტის კონტროლი გავიგე. ეგ რაღაცები იხსნება მაგითი, რომ ძალაუფლების შენარჩუნება გინდა, მაგრამ დასავლეთს რო აგინებ, რო ლანძღავ, ევროპარლამენტარებს რო აგინებ, პოლიტიკოსებს რო აგინებ, ითათხები, მაგას ხო ვერაფერი ვერ ხსნის. რა შეშე ძალაუფლების შენარჩუნებასთან ეგ ყველაფერი. მაგას აკეთებ მარტო იმ შემთხვევაში, როცა გინდა, რომ ეს ქვეყანა მოაქცე იზოლაციაში და იზოლაციაში მოქცევის შემდეგ მათ შორის სუსტ მდგომარეობაში, როცა რუსეთს ექნება ჯანი მარტივად გადაყლაპოს. ეგ არის და ეგ ერთადერთი ახსნა არის ეგ, რომ მაგას აკეთებენ რუსები. სხვა ვერავინ მაგას არავინ არ გააკეთებს. არავინ, ვისაც რამე ინტერესი გააჩნია, რომ ეს ქვეყანა გაძლიერდეს. არავინ მაგას არ გააკეთებდა და ამათმა გააკეთეს ეგ მიზანი მართულად. კანდიდატის სტატუსის ნაცვლად, სურა, სანქციებს ხომ არ მივიღებთ, იმიტომ რომ დღეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. უკრაინმა გააკეთა განმარტება, რომ საქართველო იმ ქვეყნებს შორისაა, რომლებიც სანქციების გვერდის ავლის პრობლემას ქმნიან. ასეთი ხუთი ქვეყანა გამოავლინა შტატებმა და მათ რიცხვში სახელდებით ჩვენც. ეს არის თუ არა წინაპირობა, რომ სანქციები უფრო რეალურია, ვიდრე კანდიდატის სტატუსის მონიჭება ჩვენ? Ну, შანსები ჩემი არის და არის მაღალი. ზოგადად სანქციებთან დაკავშირებით ჩვენ დასავლეთ მეგობრები მუდმივად გვიმეორებენ ამას პირად საუბრებში, რომ რაღაცა ამ სანქციებზე ბევრი საუბარი საქართველოდან გინდა ოპოზიცია საუბრობდეს, გინდა მედია საუბრობდეს, რომ ზგინა სამოქალაქო სექტორის საუბრობდეს, მაინცამაინც მიზანშეწონილი არ არის, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ თუ ისინი ვინმეს დაასანქცირებენ, ეს იქნება მათი გადაწყვეტილება. ისინი აგროვებენ ფაქტებს, წესებულებებს
tâmi și noi tîțoni care vengă dați cu televiz. Arabi s-au unde conștii iluzii, aro, care când dans amu varagat să motxona, aro, cea ce opoziția îi tăcosan, să măcar la sectorii tăcos, am vrut să îi tăcoen, dar amizgam o bimez de asancții de bine. Egri armușa obsec sisteme, am tot suga de transfer, năcrăpșii la paracă, cei mitru magali șanse, ce mi-a zis, mi-a tăiat mi-a gătit dați cu televiz. Isro, Am xardem ce trebuie să gămu tăcane bolu națiunilor. Pentru xardă ce trebuie să zic esmi tegro, magazin om chiar i-am băut cei de bătăi sancte tot vreagă de bătă. Peurt cu ilabze u pasiu xis maranu. Tehan dau de bii maza Facebook zema. Se am deși roșeșe do drese ațchte bătă brusă și mi-a dat gămaxen dar o charte gămaxen da. Ruse bida manam de sapcho tak aușiri. Rogor xeo da rogor xeo drese ruseti. Xardă xua saer tășoriso format epșai. Ni beznia ro xalte xagai roșt aromat geneli. Ai Kista mi-a zis că m-am întrebat dacă ești în Rogalda, dar teli civilizabili sunt caroro, eunebaro, tetrize, tetriada, șavze, șaviaro, esesia, esesia, da, tafhe dura, da, urcuat, rusebi, mainstro, imiore, mehoaie, hamagalitatro, ucrainele sunt abraleben, inkașli, sapetheva, hoaie, hoaie, persoana mu-a gireben, hoaie, telma sunt caromisi, simartle, care meseni mainstro, visa sunt kitseme, hoaie, da, mi-a zis că toată ziro, toela. El a parat că e botarul este, că era este, că are bășină, este, că este, că a cheia ne se ne rusul stinși, sapciota stinși, curomico stinși, tafhe durat, sahezi soleți, iki tunt ki se vede, tet se șaus. Ai e dau inahe pe el, mandat, șansul ruse biari, aram iscoa e greari ceva. Mirați mă așa ce în bașo, vedem, sapciota ca și nici ceva, da, e ha ruse bic se vede, da, idres dau inahe. Ide am ismi cum ați ar se bopsa pe uri pacte, da, pe uri samhele, romelic, are tălmaciori, sunt media sa șoale, pe știm, tavara, se rasa cu rolia, ca și că bula zura, iti trama interesep să-i pacte, iar om, sancție, da, trebuie picri, da, trebuie sancție, rebat, tu, otri concretul, imu sa martlis magalice, ca nu-i hilab, tu, da, tu partneri, biga acțeleben, mukmete, basta, isini. Magalit admiră pe gata, dacă trebuie să-l dai sancțiuni, pizina Ivanișului. Am și eu trebuie să-l dai sancțiuni, draga, dacă trebuie să-l dai Ivanișului, dar atunci vom pupa mas. Istrom partnerul este dacă vei să-ți nebis care supleba anu, automatul la Ivanișului este rasnișnos. Clear Institut, epstam, ok, de bal marți sa jule, bas, sor, samartli, în cam ciurvale arce, un epstrat, automatul la heli suplebi, artmevas, nișnos, Ivanișului, stui sta meorem hares, idgeba sancție, birom la bitski, șeheba Ivanișul, smagram, și s-a zlost rulat cu el. Peri, როგორც საქართველოს მართვა ვერ დააკარგვინოს. Ანუ ამ შემთხვევაში მას ექნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მისაღები. Თუ საკითხი ასე დადგება, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? Ამ შემთხვევაში, ამ სცენარის შემთხვევაში როგორ განვითარდება პროცესი? Მე მგონი რომ მაგრისკზე მიდის, თან დიდი ხანია უკვე მიდის მაგრისკზე, მათ შორის იყენებს იმას, რომ დასავლეთი არის დემოკრატიული, ის რო ის არის რაღაც არაფორმალური მართველი და კულისებში გადაწეული და რაღაცა დასავლეთი ხო ეგეთი კულტურა, ეგეთი ცივილიზაცია, ეგეთი კულტურა, ანუ ძალიან მყარი მტკიცებულები ჭირდებათ რაღაც, ამიტომ მგონია რომ იმედი აქვს რომ ეგეთ მტკიცებულებებს მასზე კონკრეტულად ვერ დადებენ, შეიძლება სანქციებში მოყვანილ ვიღაცას ხვები, იქნებ სანქციებს ირჩევს ზურა.
საქართველოს დათმობის სანაცვლოდ ირჩევს სანქციებს და მიზან მიმართულად მიდის ამ გზაზე. Არ ვიცი, შეიძლება მაგვერც ის განხილოს, მაგრამ მე მგონი რომ თამაშობს იმაზე, რომ გაწეულია კულისებშია და გაუჭირდება კონკრეტულად მასთან მიმართებაში მტკიცებულების დადება და რადგან იცისო დასავლეთი ეგეთის სიფციალეს არ არის ხა რუსეთი, ამის გამო ფიქრობს, ნუ რისკავს საბოლოო ჯამში, რისკავს. ქვემოთ ვიღაცებს შეიძლება შეეხონ, მაგრამ ნუ აი როგორ შეეხო მოსამართლეს, მე გააგზავნა ღარიბაშვილი, მიიყვანა უზენაეში და ამში და მოსამართლები არ აუშავს კაცო რა მოხდა ხა ეს 4 კაცი თუ ვერ გაფრინდება იმაში. ანუ რაღაც გონია რომ სადღაც მან თამაშობს, მაგრამ რისკავს ფაქტია. Da, ახლა ღარიბაშვილი არის გერმანიაში. Ის უნდა შეხვდეს კანცლერს, დაიბარეს. მართალია თვითონ ჯიუტა ცდილობს ამ ყველაფრის უარყოფას, მაგრამ ეს არის გამოძახილი მისი ანტიდასავლური განცხადებების. Ანუ ზურა, თქვენ ფიქრობთ, რომ პარტნიორები რაღაცა ბოლო იმედს ეჭიდებიან და ამიტომ არის მუდმივად ეს საუბრები, ეს დაბარება, ეს კოორდინაცია. ამიტომ მე სადაც ჩვენ საუბრობთ, რომ კითხვის ნიშნები აღარ არსებობს, ყველანაირი ხაზი მორღვეულია და გასაგებია, ვინ არის ქართული ოცნება, მათაც ხომ ძალიან კარგად იციან, თუ იგივე საჯარო განცხადებებს გადავხედავთ და სულ არ ვიფიქრებთ რა ხდება იქ შეხვედრებში და ხურულზე. ხო, მე არ მომწონს იმ ადგილთან ეგ სიტყვა დაბარება, იმიტომ რომ ისედაც თუ გაიაზრებთ, რომ ესენი რუსები არიან, ესეთი რაღაც ამათი დაბარება სადღაც ისედაც ვერ მოხდება. მე რასაც ხედავ, მათ შორის ახლა საგარეო ბუნდესტაგის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე იყო ჩამოსული, მანამდე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო ჩამოსული, ბევრი ვიღაცები ჩამოდიან აქ, იმიტომ რომ ესენი ხო რას აკეთებენ, ერთის მხრივ ანტიდასავლური კამპანიად გაჩაღებული და მეორის მხრივ რაღაცა ეს ევროპულად ჩაცმულები კოსტუმებში და ჰალსტუხებში დადიან და შეხვედრებს ეუნებია, რომ სტატუსი უნდათ და საქართველოს მომავალი ნატოშია და ევროკავშირში რაღაც. ხო, მე ანუ ძალიან წინააღმდეგობრივი სიგნალები მიდის საქართველოდან. მე მგონია, რომ რაც ხდება არის ის, რომ ეს სხვადასხვა ინსტიტუტების ლიდერები, სხვადასხვა ევროპელი ლიდერები ცდილობენ, როგორ არის ქართულად ეს first hand, პირველადი იმით თვითონ უშუალოდ გაერკვენ რა ხდება, რა არის ეს რაღაცა, რა რეალურად რატო ხდება ესე, რომ ეს ქვეყანა, რომელიც იყო რაღაცა ძალიან ორიენტირებული და ძალიან სტაფი ნაბიჯების ცდილობდა და ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციას, ეხლა უცებ რატო ამოყირავდა ესე და რატო მოდის ეგეთ სიგნალები, რატო არ ტარდება რეფორმები რაღაც რაღაც. ამაში გარკვეულს ცდილობენ, მგონია რომ პირველი თვითონ მაგიტომაც ჩამოდის საგარეო საქმეთა მინისტრი, მაგიტომაც უნდა ხა შოლს დალაპარაკება და ამ შემდეგ. მე ვისთანაცმა კომუნიკაცია ბრიუსელში იქნება, სტრასბურგში იქნება, თუ ეხაც პერიშტკ იქნება, ხა შეხვედრები ივლისის დასაწყისში. პრინციპული განსხვავება არის წინა წლის განწყობებსა და ახლა განწყობებს შორის. რავი, ამასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აღარ არსებობს. ანუ შეიძლება ეს აი ეს ღია ტექსტი ხა, როგორც მე ვიძახი, რომ ესენი რუსები არიან, ამას ეს ღია ტექსტი ხადე არავინ არ გეუბნება. მაგრამ რამდენიმე შეხვედრაზე მაქვს მოსმენილი მაგალითად, რომ ქვეყანაში სადაც მოსახლეობის 80-85% სისტემატიურად, მათ შორის მიუხედავად უკანასკნელი წლების ანტიდასავლური კამპანიისა, აფიქსებს პოზიციას, რომ ეს ქვეყანა უნდა წავიდეს ევროკავშირისკენ, ევროპისკენ, ნატოსკენ. თუ შენ გინდა, რომ ძალაუფლება შეინარჩუნო, ამის არსებობს ძალიან მარტივი გზა. მოიპოვე, გაატარა რეფორმები, მოიპოვე სტატუსი, შეხვალ ისტორიაში როგორც ხელისუფლება, რომელმაც კანდიდატი სტატუსი მოუტანა ქვეყანას და კიდე ერთი 10 წელი დარჩები ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ეგ უნდა ხალხს. როცა თავრობა ამას არაკეთებს და იგონებს ისეთ რაღაცებს და ისინი ხომ მაგას აქცევენ ყურადღებას, რომ ვითომ დასავლეთს უნდა რომ ქვეყანა ომში ჩართოს და ვითომ რაღაც ამ ზღაპრებს შედის და არაკეთებს იმ რაღაცას, ამაზე გეუბნებიან, რომ ეგ ნიშნავს, რომ რაღაცა სხვა ფაქტორებია მოქმედებაში. ეს სხვა ფაქტორებია მოქმედებაში, სინამდვილეში გულისხმობს მაგას, რომ რუსების ამბავია. ან სხვა არაფერი ფაქტორი არ არსებობს რა. ხო, და ეს განწყობა არის პრინციპულად შეცვლილი და სულ უფრო და უფრო ესეთი რაღაცები. თუ მაგალითად ჩარშან ჯერ კიდე იყო საუბარი, რომ რაღაცა იქნებ 12 პუნქტი შესრულდეს და რაღაცები ერთად გავაკეთო და რაღაცა, მაგას არავინ აღარ გეუბნება. ანუ აქ ხედავ პირდაპირ გეუბნება, რომ არასებს პოლიტიკური ნება, რომ ეს პუნქტები შესრულდეს. თუ ადრე იყო საუბარი შაშარო, დასხედით ერთად და იმუშავეთ, მაგაზე აღარ არის საუბარი. არავინ აღარ დარჩა, ვინც მაგას გეტყვის ეხლა, რომ დასხედით და ერთად იმუშავეთ. თუ მანამდე იყო საუბარი, რომ რაღაცა ინსტიტუტების გამოყენებით, მათ შორის პარლამენტს გულისხმობდნენ, გააგრძელეთ რაღაცა ბრძოლა, ეს მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგასაც არავინ აღარ გეუბნება. ანუ პრინციპულად არის შეცვლილი განწყობა. მაგიტო თქვი დასაწყისში, რომ მე უფრო პესიმისტურად თუ არ განწყობილან სტატუსთან მიმართებაში, იქიდან გამომდინარე, რასაც ხედავ, რა განწყობასაც ხედავ, ვიდრე მანამდე ვიყავ. და სხვადასხვაშორის მნიშვნელოვანი ათვლის წერტილი იყო საქართველოს ხელისუფლებისთვის მარტის აქციები, როდესაც ოცნება გახდა იძულებული უკან წაეღო ეს კანონი და ეს მოხდა იმ კონსოლიდაციით, იმ პროტესტით, რომელიც იყო ხალხში, ოპოზიციაში, სამოქალაქო საზოგადოებაში. თუმცა ეს იყო სტრატეგიული დროებითი უკანდახევა, იმიტომ რომ ახლა ეგრეთ წოდებული თეთრი ფურცლების საქმეს ხედავთ. იქამდე რუსული კანონის პროტესტის გამოც ნახეთ თქვენ ჩემ გვერდით იდექით, როდესაც დაგაკავეს, ბუნებრივად ვერავინ ვერ მიხვდით საერთოდ დაკავება რას ემსახურებოდა, იმიტომ რომ
jurnalistebtan idekit tkuen da shemdgom ukve fizikuri angarishtsoreba anu mas shemdgom rats otsneba ukan ixebs წინ ორნაბიჯს დგამს მაინც ავტორიტარიზმისკენ და ეს არ სრულდება სტრატეგიული უკან დახევა არის მხოლოდ და მხოლოდ მოჩვენებით და დროებითი რა ნაბიჯი შეიძლება იყოს შემდეგი ოცნების ხრიდან რა საკვირველია ნუ მგონია რომ ბევრად უფრო ჯერთი მათი ნაბიჯების ხასიათი მნიშვნელოვნად წინათ იქნება დამოკიდებული იმაზე აქეთ ამხარეს ოპოზიცია რას შეძლებს თუ აქეთ ამხარეს მოხდება ძალების კონსოლიდაცია და დაინახავენ საფრთხეს ეს რეჟიმი გახდება გაცდებით უფრო მკაცრი ვიდრე არის ახლა და მაგ შემთხვევაში შეიძლება დაჭერებსაც და ნებისმიერ რაღაცებს ელოდოთ მათ შორის ის რომ ისინი ბევრად უხეშები არიან ეს ჩანს პოლიციელების ქმედებაში შედარება არ არის დემონსტრაციების დროს პოლიცია როგორ იქცეოდა შარშან, შარშან წინ, სამი წლის წინ, ოთხი წლის წინ. Ну, бევრად უფრო უხეშები არიან, რბილად რომ თქვა. ხო, ოღონდ ეგ არის დამოკიდებული მაღაზე, აქეთ ამ ხარეს რა მოხდება. თუ აქეთ ამ ხარეს არაფერი არ ხდება და აქეთ ამ ხარეს ძალა არ არის, რომ იმას შეიძლება იმას წინააღმდეგობა გაუწიოს, ძალა რომელიც საფრთხეს შეუქმნის, რომ იმათ შეიძლება ძალა უფრო დაკარგონ. რა ვიცი, მშვენივრად გააგრძელებენ ესე ყოველგვარი ზედმეტი ძალადობის გარეშე. ეს ძალა არის იმ ინიციატივაში, რომელიც მაგალითად ლელომ გააჟღერა, აი თქვენამდე უსმენდით ბადრი ჯაფარიძეს, რომელმაც თქვა, რომ ლელო არავის ეპატიჟება საკუთარი ქოლგის ქვეშ, ეს უნდა იყოს თანაბარი წილი პარტნიორ რა თანაბარი როლი ყველასი და კონსოლიდაცია ოპოზიციის და ეს უნდა იყოს გამარჯვების ფორმულა. ამ ინიციატივაზე რას ფიქრობთ? ან თქვენი გამარჯვების ფორმულა რა შეაბატონო ზურა? ჩემი ეს გამარჯვების ფორმულა ნებისმიერ შემთხვევაში არის კონსოლიდაციაში და ეს ესმის ყველას, ვისაც რაღაც შეხება რაღაც გამოსკლება მაინც აქ ქართულ პოლიტიკაში და რა ყველას თანამართითმის კომუნიკაცია ამ პირდაპირ ანირიბათ და ვისაც აზრი მოიკითხება ყოველას გააზრებული აქვს ეს მიუხედავად იმისა დღეს შევა სხვა ტიპის სტრატეგია ქონდეს არჩეული მაგრამ ჯამში ყოველას გააზრებული აქვს ეს ლელოს ინიციატივას რაც შეეხება ხო ეხაც რა ბადრი შეხვდა რომ გადიოდა ეთერი და მე რომ შემოდიოდი მაღაზე ველაპარაკებოდი კი საბოლოო ჯამში კონსოლიდაცია უნდა მოხდეს ოღონდ ბადრისაც ესმის ეს და ყველას ესმის ეს რომ ეგეთი რაღაცები ეგრე არ კეთდება ის რომ საჯაროდ გამოდიხარ და ბრიფინგით ხალხს უძახი რომ მოდით რაღაცა გავაკეთოთ ეგრე არ კეთდება მე გამიკეთებია ეგეთი რაღაცები და ჩემს გარდაცვლებსაც გავუკეთებიათ ეგეთი რაღაცები კეთდება შეხვედრებით და საუბრით და გარკვევით და რაღაც პირველ რიგში ლაპარაკი და არა ისე რომ რაღაცა ხო შტაბეშტება რჩება რომ დასწრებაზე თამაშობ რა მე შემეძლო დიდი ხნის წინ გამომხტარიყავი და მეყვირა რომ რაღაცა მოდით ახლა და გავერთიანდეთ რაღაცა მაგრამ ამ ოფიციალური განაცხადის საჯარო განაცხადის შემდგომ იყო კომუნიკაცია სულ გვაქვს ჩვენ კომუნიკაცია ან სხვა სხვა ჩატებით გვაქვს კომუნიკაცია ან ჩატებით ველაპარაკებით ან სადღაც ესე ეთერთან შეხვდებით ან სადღაც შეხვდებით ან სპეციალურად ხვდებით და რაღაცებზე ლაპარაკოთ კომუნიკაციის პრობლემა არ არის უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ გზა საბოლოო ჯამში სწორია და მან მივალთ ყველა შემთხვევაში მივალთ რანაირი რა ტიპის კონსოლიდაცია მოხდება და რა ფორმულა დაალაგდება საბოლოო ჯამში მე არ ვიცი მე რაც საჯაროდ მაგაცხადებული არის ისო ჩვენ გიჩმედი თავისუფლება ვეცდებით რომ ხარი დაუჭიროთ და გავიტანოთ ისეთი ფორმულა რომელიც იქნება მაქსიმალურად მომგებიანი მომგებიანში გულისხმობ რომ ფორმულა რომლის შემთხვევაშიც ივანიშვილის ქართული ოცნება შეძლებს მაქსიმალურად ნაკლები ხალხის დაბოლებას და მაქსიმალურად ნაკლებ პროევროპულ ხმებს წაიღებს მოდი ესე ვთქვა აი თქვენ ფიქრობთ რომ ამ პროცესში ნაციონალური მოძრაობა პრობლემაა ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს ბარიერის გადალახვის პრობლემა და აქვს ძალიან ბევრი პრობლემები, რის გამოც სხვა პარტიებს არ უნდათ მათთან ურთიერთობის დაჭერა. მათ შორის ესეთი არის ერთ-ერთი ლელოც და ეს გასაგები მიზეზები არის, მათ შორის ჩემთვის გასაგები მიზეზებია და ჩემთან პარტიაშიც არის ხალხი, რომელიც იგივე მიზეზების გამო იზახია, რომ არ არის საჭირო ნაციონალურ მოძრაობასთან კომუნიკაციის, აუ, კოორდინაციის ქონა მაგთვასაც. ის კი არა, ჩვენ შექმნება კოორდინაცია, აი თქვენ ხო ისაუბრეთ თქვენთან და გუნდელებთან. აქციები რო არის და რაღაცები რო არის, ჩაულებრივად გქოთ მათთან კომუნიკაცია და არ მე არ გგონია რომ ჩვენ მაგზით წავიდეთ. არ გგონია ეგ ხა გამარჯვების ფორმულა. თუმცა ლელოს ინიციატივას ეთანხმებით მინუს ნაციონალური მოძრაობა პროდასავლური პარტიები რაც გაშენდა. მე არ ვიცი ზუსტად რას გულისხმობენ მაგაში, იმიტომ რომ მანამდე მე ველაპარაკე ასევე ლელოს წარმომადგენლებს და ის რაც მე საჯაროდ გააჟღერეს იმაზე ამბობდნენ რომ არა, ეგ იგი არ მოწყდა. ანუ ზუსტად არ ვიცი ხა რას ფიქრობენ, მაგრამ ვაპირებ რომ დაველაპარაკო. თქვენ ხომ არ გაქვთ საკუთარი ინიციატივა და ხომ არ მიდის ახლა პროცესი, რომელიც მაგალითად ჩვენ არ ვიცით სხვა პარტიებს შორის, მაგალითად გირჩის ინიციატივა. მათ შორის ლელოსთანაც მაქვს ამაზე ნალაპარაკები, ნუ ვაშაძესთან და ხოშტარიასთან ერთად ამაზე სულაპარაკობ. თქვენთანაც აქვს რაღაც ტიპის კომუნიკაცია. ეხა ძალიან რთულია იმის თქმა
როგორშერება ეს რაღაც ეს ყველაფერი დაალაგდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაც დონეზე ეს დაალაგდება, რაღაცა ტიპის კონსოლიდაცია მოხდება ყველა შემთხვევაში. უბრალოდ როგორ დაალაგდება, არ ვიცი, ამიტომ წინასწარ რამდენიმე ფორმულების თქვა. რამდენჯერ ცადე წინასწარ მე როგორ ხედავდი მაგას საუბარი, მე მთელი აქცენტი გადადის იმ რაღაცა დეტალებზე და ნიუანსებზე და ძირითადად არ სიკარგება. მაგრამ თუ მართლა გჯერა, ჩემი ამოსავალი რა მოდი მაგას. თუ მართლა გჯერა, რომ ხელისუფლებაში რუსები არიან, თუ მართლა გჯერა ამის, რომ ხელისუფლებაში რუსები არიან, მაშინ ღამე არ უნდა გძინავდეს. და მაშინ გუცფელები თუ ვართ ამაში, ყველა ამაზე უნდა ფიქრობდეს და ამაზე უნდა ლაპარაკობდეს. ხო. და ამაზე უნდა მუშაობდეს. ჯერ ვერ ხედავ, ჯერასაც ხედავ, უფრო ხედავ იმას, რომ რაღაცა დასწრებაზე ვიღაცამ რაღაცა გააკეთოს, ან რაღაცა საკუთარი, არ ვიცი, პარტიული იმისთვის, დღის წესრიგისთვის რაღაცა გააკეთოს და რაღაცა და ეგ არ არის ის. მან ხედავ მე პრობლემას. აა, ბარემ პრობლემას მოგიყევით. და ეს პრობლემა აქვს მათ შორის ლელოს, რომელმაც გააჟღერა ინიციატივა. მე არ მინდა რომელიმე პარტიის დასახელება. მე საბოლოო ჯამში მინდა, ჩემი მიზანი არ არის ეხა ამ წუთში ვიღაცების კრიტიკა. ჩემი მიზანი არის ამ შემთხვევაში რუსების ხელისუფლებიდან გაშვება. ხო, ამიტომ ბევრად თავშეკავებული ვიდრე ზოგადად ვარ ხოლმე. ბოლო პერიოდში ბევრად თავშეკავებულად ცხოვრობ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ზურა ზურაკერჩი ჯაფარიძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს ღამის თავის ფორმატში.